არ დააყოვნეს და დაჭერების და რეპრესიების გარდა და ზღაპრები რო იქ მთელი ალ-კაიდა, მთელი ტერორისტები შემოვიდნენ, მთელი უკრაინელები თურმე აქ უკრაინელები რო ჩართულიყვნენ ამ ამბავში და უკრაინის და იქ მოღვაწე, ვთქვათ, თუნდაც ჩვენიანების რამე ინტერესი ყოფილიყო მეგობრებო. ამისათვის უკვე აპრობირებული მეთოდია რუსეთში ციმბირამდე და შორეულ აღმოსავლეთამდე დრონებით აფეთქეს სტრატეგიული ობიექტები ბირთვულ სახელმწიფოში, უნიკალური საჰაერო თავდაცვის სისტემით გამაგრებულში, აეროდრომები და მძიმე ბომბდამშენები წინასწარ შეტანილი დრონებით და სხვადასხვა თანამედროვე საშუალებებით, რომლებიც ხელოვნურ ინტელექტს ექვემდებარება მთლიანად. ეს რო სდომოდა ან ამერიკას, ან ევროპას, რასაც კიკინებენ, ან უკრაინას, ან უკრაინაში მოღვაწე იმებს, ეხლა ამათ ნასახი არ იქნებოდა მინიმუმ პოლიტიკაში.